მინდა გითხრათ, თუ გუშინდელი დაკავებები სრულიად გასულია სამართლებრივი სივრციდან. ეს ხალხი, როგორც გვახსოვს, ორ წელიწადნახევრის განმავლობაში იხვეწებოდა, შეგვიძლია ამოიღოთ არქივი ნებისმიერი ტელევიზიიდან, იხვეწებოდა, რომ დაეკითხათ, ნებისმიერ სამართალდამცავ სტრუქტურებს მიმართავდნენ, რომ ყოფილიყვნენ დაბარებული და დაკითხულები, რაზეც მოგეხსენებათ პასუხი ვერ მიიღეს, მაგრამ გუშინ გამოხსენდა რატომღაც, როცა 24 მერიის მაღალჩინოსანი იყო დაკავებული, აი სცენარი, რაც განმეორდა, მოგეხსენებათ, ეს იყო სულთა პოლიტიკური, ჩემი აზრით, პოლიტიკური დაკავება. ეს იყო პოლიტიკური სპექტაკლი ქვეყანაში პრობლემების გადასაფარად. მოგეხსენებათ, მინისტრმა ორიოდე დღის წინ, დანიშნულმა მინისტრმა მოითხოვა სია მაღალჩინოსნების, რომლებიც წინამთავრობასთან ასე თუ ისე ასოცირდებოდნენ. მე ვერ წარმომიდგენია შინაგან საქმეთა სამინისტროში მაღალჩინოსანი, რომელიც მთავრობასთან არ ასოცირდება, რა შუაში იყო ეს, უბრალოდ მას ალბათ სხვა ჩანაფიქრი ჰქონდა. მოგეხსენებათ, გაყვირის დღიდან მოსული საქართველოს იოცნება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო, როგორც პროკურატურა, არის დეპოლიტიზირებული, რაც ამ სიის მოთხოვნას, ამ 60-კაციანი სიის მოთხოვნას ცოტა სხვა ხასიათი ეძლევა და სხვა შინაარსს აძლევს. მე აღარ უნდა გაგუკვირდეს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები, როგორც არის ეუთო ევროკავშირი, ევროსაბჭო, დადებს უარყოფით დასკვნებს, მისცემს ამას პოლიტიკურ შეფასებას. მართლა ეს ამის აღარ უნდა გუკვირდეს და ამის პრეცედენტი, რა თქმა უნდა, არსებობს უკვე 2 წელიწადზე მეტია. გვაქვს ამის პრეცედენტები ქვეყანაში. ფაქტია, გვაქვს პრობლემები და ამ პრობლემებს რამენაირად უნდა უშველოთ, რამენაირად უნდა მოვნახოთ გამოსავალი ყველამ ერთად. მოგეხსენებათ, მიზანმიმართული დისკრედიტაცია მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროსი, ასევე თავდაცვის სამინისტროსი. ძალიან გამწუხარებადი თემაა და შეიძლება შორს ავიდეთ ამით. ნეპოტიზმი, რომელზეც არ გავამახვილებდი ყურადღებას, რომ არ მოსდევდეს ამას სრული არაპროფესიონალიზმი, პრორუსული ძალებისთვის მწვანე შუქის ანთება, საგარეო სამინისტროს და საერთოდ საგარეო პოლიტიკის კოლაფსი ფინანსური კრიზისის სახეზეა, მაგრამ რადგინდა, მაგერ რამოდენიმე დღის წინ ბატონმა ბიძინა გვირჩია ბანკირების აყვანა, ასე რომ თვალში ნაცარს გვაყრიან, არ შემიძლია არ შევეხო ბატონ ივანიშვილის გაკეთებულ განცხადებას არასამთავრობო სექტორის მიმართ, რა თქმა უნდა, კრიტიკულად განწყობილის კონკრეტული გვარებით და მადამი დამუქრებით, რომ შეისწავლიდა მათ საქმიანობას, ფინანსებს და ასე შემდეგ. ივანიშვილი არ გახლავთ უბრალო არასამთავრობო ორგანიზაციის დამაარსებელი და მისი თქმის პირდაპირი აღქმა აქვს, როგორც სახელმწიფოს მიერ მუქარას მიზნამი კრიტიკულად განწყობილი არასამთავრობოების მიმართ, რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაციაც უერთდება გუშინდელ არასამთავრობოების მიერ 40 მეტმა არასამთავრობო ორგანიზაციამ გააკეთა განცხადება, უერთდება ამ განცხადებას და მის ფათოს. უმჯობესია, ბატონმა ბიძინამ შეისწავლოს ბოროზორ საეჭვოდ გააქტიურებული პრორუსული ანტისახელმწიფოებრივი ჯგუფები და მათი ფინანსების წყარო, მაგრამ ალბათ ისედაც უწყის. ისევ გუშინდელს მიერ დაუბრუნდა და აღნიშნა, რომ ეს ფაქტი საზიანოა სახელმწიფოებრიობისთვის, როგორ უნდა შეასრულოს პოლიციელმა, წარმოიდგინეთ, თავისი მოვალეობა, როცა არ არის დაცული კრიმინალთან ბრძოლის დროს, როცა ნებისმიერი მთავრობის სრულების შემდეგ შეიძლება მოხდეს გისოსებს მიღმა პროფესიული მოვალეობის შესრულებისთვის. მოგეხსენებათ, როგორც ასეთი უდანაშაულობის პრეზუმცია და სიტყვა ეჭმიტანილი საერთოდ ამოღებულია პროკურატურის ლექსიკონიდან, პირდაპირ ადანაშაულებენ, პირდაპირ ბრალდებენ, როგორც პოლიტიკოსები, ისე სამართალდამცველები. რაგითად, მოგეხსენებათ, როგორ აანონსებდა კბილაშვილი თავის დროზე გახმაურებულ საქმეებს, როგორ ხსნიდავითომ, საათზე იყურებოდნენ და ისე ხსნიდნენ, გვეუბნებოდნენ დღეებს, რამის საათი სიზუსტით, როგორც ეგან აღნიშნე, მაგრამ ყველაფერი ტყუილი იყო. ეს საქმეც, რაც გუშინ მოხდა, გუშინდელი დაკავებად იყო
გადასაფრად ამ პრობლემების რაზევით ჩამოთვალე უნდა აღინიშნოს აუცილებლად რომ ასეთივე კვალიფიკაცია შეიძლება მიეცეს საქმეებს როგორც იყო რაფა ლეანცის თავთუხაშვილის კიცმარიშვილის თელავში მოგლული ახალგაზრდის ეს არის ყველა შეიძლება მიეცეს შეკვეთილი მკვლელობების კვალიფიკაცია როგორც ბატონი იური ვაზაგაშვილის ფაქტს ეს ხალხი მართლა ორ წელი ზანახევრის განმავლობაში იხვეწებოდა რომ მომხდარიყო მათი დაკითხვა მაგრამ რატომღაც დაამთხვიეს გუშინდელ დღეს ეს ხალხი არიან პოლიტიკური პატიმრები დღესდღეობით და ამას აუცილებლად მიეცემა პოლიტიკური პატიმრების სტატუსი ამ 11-ე პატიმარს დაპატიმრებულს ჩვენი ორგანიზაცია რა თქმა უნდა მიაქცევს ყურადღებას პროცესებს როგორ წარიმართება პროცესები უბრალოდ ჩვენ ვერ გავგია რა საჭირო იყო ამ ხალხის დაკავება როცა თვითონ იხვეწებოდნენ რომ ისულიყვნენ და გაეცათ კითხვებზე პასუხი. აი ეს მინდა შევეკითხო დღევანდელ შინაგან საქმეთა მინისტრს.